პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა პოლიტიკურ პარტნიორებთან, აკაკი ასათიანთან და თემურ შაშიაშვილთან ერთად ჭიათურას ეწვია. მას საარჩევნო პრიორიტეტებზე ისაუბრა და საარჩევნო კლიპის პრეზენტაცია გამართა. უარი ნატოს, რუსულ ბაზარზე დაბრუნება, უკანონო პატიმრების, გათავისუფლება, ტყეებისა და საძოვრების ნაციონალიზაცია. სწორედ ეს პრიორიტეტებია ასახული პარტიის სარეკლამო ფილმში. კუკავამ შეხვედრაზე ადგილობრივებს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თემურ ჯაფარიძეც წარუდგინა. ამასთან პარტიის ლიდერი კუკავა ერთიანი მაჟორიტარი კანდიდატების იდეას კვლავ აქტუალურს უწოდებს და გარდაუცნობა სამკუთხედ თანამშრომლობას კიდევ ერთხელ სთავაზობს. ჩვენ წარმოვიდგენთ მაჟორიტარ კანდიდატებს თავისუფალი საქართველოს ყველა რეგიონში, იმერეთის რეგიონში დავასახელეთ 5 კანდიდატი, დღეს დაემატება მე-6-ზე სტაფონის მაჟორიტარი გამოცხადდება აგრეთვე.